Zakatvelos, Mumavali, Democratiuli, Davisupali, da Efropulia. Tumsa ara kartuli otsnebis khelshi radgan Berlinistvis Ivanishvilis martveloba avtoritarulia, rats evropul integratsias gamoritskhovs. Bundestagma otsnebis kursakamde uprecedentot kritikul rezolutsiashi anti-evropuli tsutsoda da oligarkhi khalkhis nebis tsinaagvdeg mokmedebashi daadanashaula. 26 octombrie, ქართველებმა უნდა გადაწყვიტონ, ევროპის გულში იქნებიან თუ იზოლაციაში მოექცევიან. Ეს არის არჩევანი დემოკრატიასა და ავტორიტარიზმს შორის. Ეს არის არჩევანი თავისუფლებასა და რუსიფიკაციას შორის. ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე აღარ იქნება დამატებითი ნაბიჯები, სანამ დემოკრატიის ნაცვლად იქნება ავტორიტარული მართველობა. საქართველო დგას გადაწყვეტილების წინაშე, საით წავიდეს დემოკრატია და ადამიანის უფლებები, თუ რუსეთი და ოლიგარქის ნებაზე დაქვემდებარება. Საქართველოს ხელისუფლების გამო ევროინტეგრაცია გაჩერდა. Პატივცემულო ქართველებო, დარჩი ძლიერები და იბრძოლეთ რუსი ოლიგარქის მარიონეტული რეჟიმის წინააღმდეგ. Მე შეუერთდები დემონსტრანტების შეძახილებს ქუჩებში. No to Russian laws and yes to Georgia as part of the European Union. Კრიტიკული რეზოლუციების ფცელ ჩამონათვალში ბუნდესტაგის ეს დოკუმენტი კიდევ ერთი ნიშნითაა გამორჩეული. ეს გერმანიის მთავრობის სამოქმედო გეგმა და ერთგვარი ინსტრუქციაა, რომელსაც ბერლინი თბილისთან ურთიერთობისთვის გამოიყენებს. მთავარი მითითება კი ისაა, რომ ვიდრე საქართველოში რუსული და სხვა ანტიდემოკრატიული კანონები იმოქმედებს, ბერლინმა უნდა იზრუნოს, რომ ქვეყნის ევროინტეგრაცია გაყინული დარჩეს. Am გზაზე რომ გერმანია უკან დახევას არაპირებს, ოლიგარქის პარტიას ბუნდესტაგიდან არა მხოლოდ დეპუტატებმა, არამედ მთავრობის წარმომადგენელმაც უთხრა. Agentების შესახებ კანონი, ეს არის მოსკოვიდან ზეგავლენის შედეგი. Ქართველების 85% ოცნებობს ევროპულ პერსპექტივაზე. Სურთ დემოკრატია, თავისუფლება, ღირსება, კეთილდღეობა. Არა მხოლოდ კრიტიკა, ამერიკის შემდეგ ბერლინი ის პოლიტიკური ცენტრი ხდება, საიდანაც ოცნებას სანქციების საფრთხე ემუქრება. Პერსონალურ სანქციებზე მუშაობის შესახებ ჩანაწერი რეზოლუციაშია და ფორმულას ბუნდესტაგის წევრიც უდასტურებს. რობინ ვაგენერი საქართველოზე გერმანიის მთავრობის კოორდინატორია. Არ მინდა დავა კონკრეტო სანქციების სახე და ვისკენ იქნება ის მიმართული, მაგრამ ეს რა თქმა უნდა იქნება მათ წინააღმდეგ, ვინც პასუხისგებელია ამ ყველაფერზე. Გავუღეთ კარი საქართველოს და რასაც ახლა ვხედავთ, არის კურსი, რომელიც აშორებს ქვეყანას ამ ღია კარისგან. ევროკავშირი არ არის მხოლოდ ეკონომიკური კლუბი, ეს არის ღირებულებებზე, დემოკრატიის იდეაზე დაფუძნებული საზოგადოება. ირაკლი ქადაგიშვილმა განაცხადა, რომ არსებობს კოლექტიური თავდასხმა დასავლეთის მხრიდან. ეს კი შტეფენ კოტრია, რომელიც ოცნების წევრს ციტირებს და ეთანხმება. Თუმცა აქ საინტერესო ისაა, რომ დეპუტატი პრორუსული და ანალიტიკოსთა შეფასებით ნეონაცისტური პარტიის წევრია. მეტიც, მან საქართველოს ხელისუფლების მხარდასაჭერად რეზოლუციაც დაარეგისტრირა, თუმცა ანტიქართული შინაარსის. ოლიგარქის პარტიის თანამოაზრეების ტექსში ეწერა, რომ საქართველო ევროკავშირის წევრი არ უნდა გახდეს. ვიზა ლიბერალიზაცია გასაუქმებელია და ქვეყნის ნატოში შესვლა უნდა გამოირიცხოს. Ამ პარტიის ზოგიერთ წევრზე გასულ თვეებში ვრცელდებოდა ახალი ამბები, რომ მუშაობდნენ კრემლთან დაკავშირებულ აქტორებთან. ოლიგარქის პარტიის თანამოაზრეების რეზოლუციის პროექტი, რომელსაც დამტკიცება არც არასდროს ეწერა, თბილისს 2008 წლის ომის დაწყებაში ადანაშაულებს. თუმცა რადგან ამას თავად ოლიგარქის პარტიაც ამტკიცებს, გასაკვირი არაა, რომ პრემიერმა მიზანში არა საქართველოს სუვერენიტეტის მტრები, არამედ ქართველი ხალხის მეგობრები ამოიღო. ეს არ გიქნით უხერხულობას? მე რაშუაში ვარ ამას, ანან ქართული ესნება რაშუაშია, ქართული ესნება ესებს, ეს არ გიქნის უხერხულობას? რეალურად კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ვინც მიიღო რეზოლუცია, სწორედ ის ადამიანები უნდა გრძნობდნენ უხერხულობას. Როგორც უნდა ეცადოს პრემიერი ბერლინის პოზიციას ქართველი ხალხის საწინააღმდეგო დაარქვას, მოცემულობა საპირისპიროა. გერმანელი კანონმდებლები მიიჩნევენ, რომ ერთადერთი ძალა, რომელიც ქართველ ხალხს ევროკავშირისაკენ გზაზე აბრკოლებს, ოცნება. ამიტომ პასუხსაც მხოლოდ ოცნებას უმზადებენ. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას კი არ ეთანხმებიან, რადგან ეს საქართველოს რიგით მოქალაქეს ავნებს. მაგრამ ისინი მიიჩნევენ, რომ ეს არის თანაქმედით ინსტრუმენტი იმისათვის, რომ მოხდეს რეაგირება საქართველოში დაწყებულ პროცესებზე. ჩვენ დამოკიდებულ აღდგენის დღიდან გერმანიის ბუნდესტაგს მსგავსი დოკუმენტი ჩვენთან მიმართებით არ მიუღია და ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ ამ სახის დოკუმენტს ვიღებთ ეხლა, როდესაც საქართველოს აქვს გახსნილი უნიკალური შესაძლებლობა, შანსი რეალურად ევროკავშირთან დაახლოების თვალსაზრისით. გერმანელები ძალიან ფრთხილობენ, როდესაც საუბრობენ ავტორიტარიზმზე, ანტიდიქტატურაზე, მაგრამ აქ ნაცვლად იყო და ტექსტშიც არის ეს ჩაწერილი, რომ საქართველოს მთავრობა
anti-europulobit da autoritarismit așoreps sakartvelos musakhleobas Eurokavshir. Bundestagamde iqo Evroparlamenti, deputatebma mat shoris Eurokavshiris kveqnebis martveli partiebidan, otsneba Strasburgshi politikuri ganacheni gamoutanes da sakartvelos khelisuflebis mimart kritikuli rezolutsia umravlesobit miiges. Olazem zime jer kidev tsin aris 17-18 oktobers Eurokavshiris liderebi sakartvelos shesakhebi mshcheleben moludinia rom evropuli sapcho otsnebas da sakartvelos eurointegratsias sheutavseblad gamoatskhadebs. Manamde ki sakartveloze sagareo sakmeta ministrebi mshcheleben 14 oktobers fokusshi ikneba 26 oktobris archevnebi. Matloba Luka Khachidze saubrobda pirdaper etershi.